მოგესალმებით, მეგობრებო, იმედი მაქვს ყველაფერი კარგად გაქვთ და ნახოთ, რას გრძნობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. რას გრძნობს? ნახოთ. რას გრძნობს? გიწამი? რას გრძნობს თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი? მაქვს ხუთიანი ხმლები და სამიანი კვერთხები. ზალამაზე კარტები აქვს. სამიანი კვერთხები, ხუთიანი ხმლები. რას გრძნობს? გაურკვეველია მისთვის. ანუ ნახე, ხუთიანი ხმლები ხო არის ზოგადად მენტალური კონფლიქტი, შინაგანი. მასთან დაკავშირებით თუ რა ხდება. თქვენთან მიმართებაში სიტუაციაში ეს ადამიანი როგორც ხედავს და როგორც მის გონებაში ზის ეს ურთიერთობა, ხო? და უშუალოდ გრძნობაზე როგორც კი ვეკითხები, ეს ადამიანი დაბნეულია, გზაბნეულია, გაურკვეველია თუ რას გრძნობს თქვენს მიმართ, ხო? სამიანი კვერთხები როდესაც ამ ენერგიას ებმის ხუთიან ხმლებს, ეს ორი ერთად მეუბნება იმას, რომ ეს ადამიანი რაღაცას ელოდება. რაღაცას ელოდება ისეც, რაც გადააწყვეტინებს საბოლოო ჯამში, რაც გრძნობს შენს მიმართ, ხო? შეიძლება ეს ადამიანი ელოდება სიტუაციის განვითარებას, შეიძლება ეს ადამიანი შენგან კომუნიკაციას ელოდება, შეიძლება ისეთი ადამიანები მის ნაწილი, რომლებსაც კონტაქტი არ გაქვთ, რაღაცაზე იკამათეთ, იჩხუბეთ და დაიკიდეთ კომუნიკაცია, კონტაქტი და ეხლა ეს ადამიანი ელოდება შენგან კომუნიკაციას, რა შენგან ხო კონტაქტზე, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად უნდა გახვიდეთ კონტაქტზე, თუ ისაც გინდათ, როგორც გინდათ, ისე უნდა მოიქცეთ და როს კარტია ეს არ არის, რამაც უნდა გადაგიწყოთ, როგორ უნდა იცხოვროთ, ხო? ეს არის უბრალოდ ჩახედვა ესეთ ვთქვათ, დაკვირვება კიდევ ერთი სახით დანახვა ურთიერთობის და სიტუაციის, რაც ან გამოიყენებ, ან არ გამოიყენებ ამ დაკვირვებას, ხო? ყველა ვარიანტში ნებისმიერ სიტუაცია რაც უნდა გქონდეთ, ურთიერთობა გაქვთ და არ გაქვთ, დაწყებული გაქვთ ახალი ურთიერთობა, ხო? არ აქვს მნიშვნელობა, ყველა ვარიანტში აქ მაქვს, რომ ეს ადამიანი ძალიან ბევრს ფიქრობს თავის გრძნობებზე. თუმცა არ იცის ზუსტად როგორ რას ნიშნავს მისი გრძნობები თქვენს მიმართ და ელოდება რაღაცას. მოდი ვნახოთ რას ელოდება. რას ელოდება? სამიანი კვერთხები რა არის აქ? რას ელოდება სამიანი კვერთხები? Ace of Pentacles. კი ბატონო, შეთავაზებას, რაღაცა კომუნიკაციას, რაღაცა კონტაქტი, ხო? ანუ საჩუქარი, ჯილდო, ფული, არ ვიცი. შეიძლება ეს ადამიანი ელოდება, რომ ფული კონდეს, რომ შემდეგ რაღაცა ქნას, ხო, არ არის აუცილებელი მაინდ შენგან ელოდებოდეს კონკრეტულად, ხო? მაგრამ მაინც რაღაცნაირად მაგაი შექმნება და ის მოთხოვნილება, რომ თითქოს შენგან ელოდება რაღაცას რა. არ ვიცი, ხა რამდენად შენ გინდა, არ გინდა, რომ რამე გააკეთო ამ ადამიანის მიმართ, ხო? Ace of Pentacles, ანუ რას ეხება ეს მონეტების ტუზი და ეხება სამიან მონეტებს, ხო? ისევ ყველა რაღაცა კონკრეტული კოლაბორაცია შექმნა, რამდენიმე ადამიანი რო ერთად მუშაობს რაღაცაზე, ხო? ანუ ეს ადამიანი შენგან ელოდება ნაბიჯებს. ელოდოს. არ ვიცი რა, ანუ ნახე, თუ არაფერი ისეთი არ მომხდარა და მარტივად შეგიძლია რომ შენ ნაბიჯი გადადგა ამ ადამიანის მიმართ, ხო? ანუ და არაფერს არ ეხება გარდა შენი ეგოსა, ხო? თავისუფლად შეგიძლია გადადგა ნაბიჯი. ნუ იქნები საბოტაჟი. ამ ამბის, ხო? მაგრამ მოდი ნახოთ. მაინც ხუთიანი ხმლები რატომ არის ესეთ მდგომარეობაში ადამიანი რას გრძნობს? ხუთიანი ხმლები რატომ აქ? რას ეხება კონკრეტულად ხუთიანი ხმლები? რატომ არის კონფლიქტში ეს ადამიანი საკუთარ თავთან? Seven of Swords. კი ბატონო. შვიდიანი ხმლები. აქ არის ტყუილი. გაიძვერობა.
დამალვა რაღაც ფაქტების ქურდობა, ანუ ზოგადად ენერგია, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცა კონკრეტული გაუვიდეს ისეთი, რაც წესი არ უნდა გაუვიდეს, ხო, რაღაცა დამალვად ჩუმად აკეთებს, რომ მერე რაღაცები რაღაცას მალავს. ანუ ამ ადამიანის კონფლიქტი საკუთარ თავში არის დაკავშირებული იმ რაღაცასთან, რაც მან გააკეთა და რაც არ უნდა გაეკეთებინა. ეს შეიძლება შენ გაიგე, რაც გააკეთა ამ ადამიანმა. გიღალატა თუ რა იყო ამას მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ფაქტია, რომ შენთვის ფაქტია, რომ თვითონ ამ ადამიანისთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და შვიდიანი ხმების ენერგია დააყენებს, ანუ ფაქტია, რომ იცის, რომ რაღაცა არასწორად გააკეთა, ხო? შეიძლება უბრალოდ რაღაცა თქვა ისეთი, რაც არ უნდა თქვა. ყველა ვარიანტში ამ ადამიანისგან მოდის აი ეს დანაშაულის შეგრძნება რაღაცაზე და თვითონ თავისი თავიდან გადმოდგმული ნაბიჯი არ ჩანს ლოგიკურად მისთვის, ანუ შენგან თუ წავა რაიმე კონტაქტი და კომუნიკაცია, ანუ ნახე ნაბიჯი რო გადმოდგას, მას უნდა ქონდეს გარანტია იმის, რომ შენ მოусმენ და შენ გინდა რომ ამ ნაბიჯი გადმოდგას, მაგრამ შენგან გადადგმული ნაბიჯი უკვე დასტური იქნება იმის, რომ შენ გინდა მოსმენა ამ ადამიანის, ხო? კარგი, ნახოთ მაინც რა ერთიანებს ამ ორ ენერგიას, სამიან მონეტას და შვიდიან ხმლებს. ნახოთ. ოკეი. Ace of Swords, საუბარი, ხო, საუბარი თემაზე. Ace of Swords, Two of Swords, Queen of Wands. ხო, შეიძლება შენიყავი, მოდი ახლა ენერგია ცუდია, რა თქმა უნდა, როგორც გინდათ ისე გადაალაგეთ, შეიძლება შენი ენერგია, შეიძლება მისი ენერგია, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა Queen of Wands ცეცხლის and the Tower. კი ბატონო. Page of Pentacles, ხო, Page of Cups. მე ვიტყოდი, რომ უბრალოდ ცოტა ხანი დააცადო სიტუაციას, იმიტომ რომ ეს ადამიანი თვითონ გამოდგავს შენთვის, შენთან მოულოდნელად ნაბიჯს, ხო? კი, შეიძლება ამ მომენტში ეს ადამიანი ელოდება შენგან. და ელოდება შენგან განხილვას რაღაცა საუბარს, რაღაცის თქმას, ხო? თუნდაც მისთან და მის რაღაცაზე, რაც დააშავა. ან შეიძლება შენი ყავი ვინც რაღაც დააშავა, ხო? წმინდანი არავინა, ამიტომაც რეალურად შენთან შეხედე. ხო. და რაღაც მომენტში ეს ცეცხლის დედოფლის ენერგია, რასაც მე აქ მიჩვენებს, მეუბნება იმას, რომ უბრალოდ თუ დავაცდით სიტუაციას, ბოდიში დავათხე რა. თუ დავაცდით სიტუაციას, ანუ ამ ადამიანისგან წამოვა თვითონ ენერგია და თვითონ ეს ადამიანი შემოვა კონტაქტზე, კოშკის კარტი მაქვს, ანუ შენთვის მოულოდნელად, ანუ შეიძლება იმ პერიოდში შემოვიდეს და იმ მომენტში, როდესაც სხვა ადამიანებიც მოდიან კონტაქტზე, ხო? ანუ ინტერესი სხვა ადამიანებსაც აქვს შენს მიმართ და რაღაც მომენტში ანუ თვითონ გადმოდგავს ნაბიჯს შენს მიმართ. ნახოთ კიდე რას გრძნობს მაინც უშუალოდ გრძნობებში რო ჩავიდეთ. Eight of Cups, ხო, ისე, ანუ Eight of არ არის, ხუთია, Five of Cups. ანუ ისე სინანული მწუხარება განცდა. Knight of Cups, ხო, რაინდიც მაგ თასებს, ანუ ემოცია გრძნობა აქვს ადამიანს, მაგრამ ეს ის გრძნობა არ არის და იმისეთი საკმარისი გრძნობა არ არის, რამაც შეიძლება ამ ადამიანთან შენ მოგანდომოს გაჩერება და თუნდაც აი ეს რაღაცა რაც მოხდა, ის რომ უბრალოდ მიატოვო და გადალახოთ რა, ანუ უბრალოდ შენი ახლა აქ სიტუაციაში რაც მაქვს მე შენი მხრიდან კითხვა და კითხვის ნიშნად და ანუ ესეც და ინტერესად ეს არის თუ რატო, ხო, აი რატო გააკეთა რაღაცა, აი რატო მოიცა ეს, ანუ რა საჭირო იყო, რატო მოიტყუა თუნდაც, ანუ რატო რაღაცა, ხო? აქ არ მაქვს შენი მხრიდან რაღაც ძალიან დიდი ემოციური და მგრძნობელობითი ჩართულობა ამ ადამიანის მიმართ, ინტერესი შეიძლება გქონდა, რატომაც არა, კარგი ვიღაცა არის, გამოგივიდოდეთ რაღაც, უბრალოდ იმ ადამიანმა ძალიან ბევრი იქნა იმისთვის, რომ არაფერი გამოსულიყო რა, საბოლოო ჯამში და ეხლა ნანობს. რას იზამ? ვერაფერს ვერ იზამ. გარდა იმისა, რომ ნაბიჯო გადმოდგავს და როცა შენთან კონტაქტზე, ხო? ახლა როგორ გადმოდგავს ნაბიჯს, რა მიზნებით გადმოდგავს ნაბიჯს და ეგეთ რაღაცებს აქ არ გავშლი. თავარი ავიცადეთ თუ რას გრძნობს.
და დანარჩენი ამბავი უკვე ისეთი რამ არის, რომ მაინც ზოგადია ეს გაშლა. და პირად გაშლასთან დაკავშირებით თუ გექნებათ სურვილი კიდე რაღაცეების დაზუსტების, თუ გაგკითხვა, მაქვს პასუხები. ამიტომაც შეგიძლიათ შემეხმიანოთ. ხო, თან მალე ვალენტინობა მოდის. ამიტომაც თუ გექნებათ სურვილი, შეგიძლიათ რომ შემეხმიანოთ. მოკლედ დროებით, ლამაზ ადამიანებო დროებით.